ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭიტანავასთან ერთად დღევანდელი საათ 14:30 წუთი გახლავთ რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას ხვალ არის ორ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები, რომელსაც პოლიტიკური თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა, აღირებულება გააჩნია და დღეს ჩვენ თელთრიგის განყოფილებაში საზოგადოების წარმომადგენლებთან კონტაქცია, მათ მოსაზრებებს შეფასებებს და ვერსიებს ვისმენთ იმ დინარე საარქივო გარემოსთან თუ არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით ახლა კი საშოლებელ გოგ საქ სადი იმედი სტუდიაში უმასპინძლებთ კარტული ოცნების გლდანის დელეგატს ბატონ ვლადოボჟაშას გამარჯობა. გამარჯობა, მიესალმეთ ჩვენს მეგრელს და მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. ახლაც მოიხარეთ თქვენი თქვენი იმ სიყვrtiდან, სადაც კენჭს იყრით და რომლის არმომადგენელიც უნდა იყოს თქვა საქართველოს პარლამენტის შენობაში. აა ყოლა ხალხს უსვამს რომ ეს არის სხვა განზომილების არჩევნები. აი ამ განზომილებულობას და მის განსხვავებულ განზომილებას, როგორც გადამწყვეტ არჩევნებს თქვენი აი ინფორმაციის განმარტება როგორია რატომ არის ეს ასეთი გამორჩეული საარჩევნო დრო რეალობა და თქვენი ჩნებართვით პირველ რიგში მინდა ჩვენ დანიჩი დაგმადლობა გადავხადო ორი ძალიან სერიოზული საარჩევნო კამპანიისთვის ჩვენ 300 მეტი შეხვედრა გქონდაr ვიცი რამდენ 1000 ადამიანს შეხვედით დიდი შეხვედრები პატარა შეხვედრები გარდაკანო პრინციპით და ყველაფერი ამ შრომის შედეგს ხვალ ჩვენ нахავთ და გარელიოს მინდა ვთქო რა თქმა უნდა რა უცვლად მოვიდნენ არჩევნებს და რა თქმა უნდა ხარი დაუჭირონ ქართულ ოცნებას ისევე როგორც ეს ცხონება ექნება ყველა ამურჩევლის მმართ წეს ქვეყნის გარეთ იქნება თუ ქვეყნის შიგნით იმიტომ რომ ხვალ არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ჩვენი ჩვენი ქვეყნისთვის არაჩョული პოლიტიკური გუნდისთვის არ რომელიმე პარტიისთვის სამ შემთხვევაში არამე ჩვენი ქვეყნისთვის იმიტომ რომ ისევე როგორც 23 ოქტომბერს მანამდეც და ახლა უკვე 26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ უნდა დავანახოთ ყველას ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ რომ ამ ქვეყნის ბატონ ტრონი არის მისი აღმატებულება ქართული ხალხი და მისი აღმატებულება ამურჩველი ხალ მიიღებს კიდევ ერთხელ გადაწყვეტილებას რომ გავავრცელოთ ქვეყანამ განვითარება ისე როგორც შეხდებოდა უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში გავავრცელოთ განვითარება იქ შე როგორც ჩვენ გვინდა და ჩვენ წარმოგვიდგენია და თੁogamგზაზე ჩვენ დაგвихმარებიან ჩვენი პარტნიორები ისე როგორც გვвихმარებოდენ მანამდე სათქმობა ყოლასიმადლობები იქნება ჩვენ 9 აპრილს მერე არასდროს <güvzoliye>, გიბძولია იმისათვის, რომ Garedan marthvadi qopili iqos, Europarlamentareis su swxvatandebis pirev titi eknia chveni saxnopitsos tsis, chveni khalkistvis da aseti ghia charevo, rogorc samarchnevze xdeba, albat khvecs dametankvebi, didi khania jurnalisti kharta didi khania protsesebschi chartuli khart har ar qopila arasdros. Da gansakutrevit bolo gvira iqo mzimi amtsvasadresit, aso tskva raga ra rezolutsiebebi, gantskhadebebi, shepasebebi იტერზე პოსტებს და ასე შემდეგ, ერთადერთი მიზნითო, როგორმე გავვლენ და მოიხティნათ. ჩვენ სამურჩეულზე, თუმცა მე დარწმუნებული ვარო, ჩვენ მომამურჩულებმა ყველაზე კარგადი ციია, მათ შორის ომის და მშვიდობის ფასი, და მოკიდებულიობის ფასი, თავისუფლების ფასი, სუვერენიტეტის ფასი და ამას ყოველ ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთხელ დაადასტურებს. რა თქმა უნდა, კიდევ იმორებ ძალიან მნიშვნელოვანი რჩება ბევრ მომამურჩულმა, მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი დღე. классе ვიტყვით ხატოვნად რომ აი 12 წლის საათის განმავლობაში დილის 8-დან საღამოს 20 საათამდე ხელისუფლებაში არის არავინ ასე თქვა ხელისუფლებაში არის ქართველი ხალხი პირდაპირი გაგებით და იმ დღეს გადაწყიტავს ქართველი ხალხი მარკერით და ბიულეტენით ამ შემთხვევაში და გაფერადები და ელექტრონული ელექტრონული სისტა ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით რომ ვინ მიხედავს ამ ქვეყანას მომავალ 4 წლის განმავლობაში რა არჩევანი იქნება და რა თქმა უნდა თუ ჩვენ ის მერელი და აគួរებელი ფიქრობს რომ ჩვენ rame დავაშავეთ იმით რომ ბო 12 წელი აქვს ქვეყანაში არის შიდობა და სტაბილურობა, არის წინსვლა, განვითარება და ეს ეთყობა აქ დანსააც, თბილისსააც, ჩვენს ქვეყანასაც, რეგიონებსაც ხო ხორ შეიძლება ვერ დაინახო ის წინსვლა რაც რეალურად გვაქვს. რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემები, ბევრი გასაკეთებელი საქმე, რომელსაც რა თქმა უნდა, შეძლობდა გავაკეთებდით ერთ-ერთი შეთქვაში თუ ქვეყანაში შენარჩუნდება შიდობა და შენარჩუნდება სტაბილურობა. თუ თulis ხალხი რო ეს ასე არ არის და ჩვენ რაიმე დავაშავეთ, კიდევ მეუროა და მიმართულებით ماشي აგერარიან პარტიები რომლებსი იხვეწებიან, მზათარიან, კიდევ ერთხელ ომის კაცესში გარხხიონ ეს ქვეყანა, კიდევ უფრო მეტი პრობლემები შეოქმნან ბიზნეს, მათ შორის მედიას, ჩვენს მოქალაქეებს და გააკეთონ იმაზე უარესი ჩვენი სახელმწიფო სწვი და ჩვენი ხალხისთვის რაც აკეთებდნენ 2012 წლამდე და ასეთი ან ეროვნული მოძრაობა თავში danaamatebit ganaqopebit tu danaqopebit da skhema ro sazogadvebas chestomashi sheiqoano ro tkhian romelime partiis archivita ai natsional muzdrobos ki arkhazot da uqert khars arame tkhian ragocha svebi vart da akhali vart da ase shemdege es khobrot tavis motqvebis tseloba maqi khvinda tore raqmeunda amurchveli medartsunebuli var ar motquldeba da khvalindili archivoni ari dzalian martivi არჩევანი უმსადამშვიდობას, არჩევანი გრევასადაშენებას, არჩევანი ლიბერალულ ფასივსა და იმას შორის, რასაც ჩვენ ვეძახით ქრისტიანობას, ქართულ ღირებულებებს, ჩვენს ტრადიციებს, ჩვენს კულტურას, ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის ახალგაზრდა სათქმა უნდა არ გაუუჭirdებათ არჩევonis გაკეთება, იმიტომ რომ ყველა იმ ძვლობა, რომ ნაციონალმოძრაობას რომელსაც ყველაფერი გააკეთა რომ ჩვენ 2014 წლამდე არაფერი ღირებული არ ოკავშირთან არ ქონეოდა მათგან მიღებული ყველაფერი გააკეთა რომ უნდათ რომ ასოცირების ხელშეკრულება არ გაფორმებული იყო უნდათ რომ ვიზა რეჟიმი არ ყოფილიყო თავისუფალი ვაჭრობა და icit იგივე უვიზო რეჟიმით როგორ ვაჭრობდნენ ბოლომდე და ყველას ეს განცდა ქონდა რომ აი 26 ოქტომბრამდე ჩვენ ევროკავშირი უვიზო მიმოსვლას ან საერთოდ გაგვიქევდნენ მინიმუმ შეგვიჩერებდა და 25 ოქტომბერია ხალხო კალენდარზე ხვალ 26 ოქტომბერია და აბა ნახეთ თوار შეგიძლიათ ქუთაისის აეროპორტიდან ნებისმიერ მიმართულებით ისევე გააფრინდეთ უვიზოთ როგორც მანამდე იყო და ასე იქნება მომავალში ეს ხალხი დაგვაახლოვეს ურმე ევროპას რომ პირიქით ყველაფერი გააკეთა რომ და და გულშორებით ევროპას და ის ხალხი, ვინც ჩვენ პოლიტიკურ გუნზგulis ხრომას ამდენისიкета მოიტანა ევროკავშირის გზაზე, თურმე ჩვენ არ შევიყვანთ ევროკავშირში საქართველოს 2030 წელს და კანდიდატის სტატუსი, რომელიც იცით თქვენ ამდენი საბოტაჟის თუ უსამართო გადაწყვეტილებების მეৰে როგორც იქნა მაის დავמסახურეთ, დღემდე არ ამობენ ადამიანები და ოპოზიციონეს ვერათქვენთ ვერცეც რო ან 2022 წლის ივნისში არ ვიყავით იმ გადაწყვეტილებების ღირსები რაც მიიღეს Ano ბოლო-ბოლო 23 დეკემბერსში მაინც ვიყავით თურმე ღირსები. ამასაც ვერ ვათქმივივით. ამ ადამიანებს და ახლა авгуסטადად ნახეთ ჩვენ ყველა ოცი ოქტომბრის აქცია, როცა ვაჭვენა რაგზიტაピრებს ნაცულ მოძრობა ჩვენი ევროკავშირის შეყონას, ეს არის პრაიდი ევროკავშირის შესვლა. ჩვენ 23 ოქტომბერს ვაჭვენეთ რაგზიტ ვაპირებთ ევროკავშირის შესვლა, ეს არის ღირსები ევროკავშირის შესვლა და ბუნებრივია ახაც მედართუნებული ვარ ჩვენს მოქალაქეებს არ გაუჭirdება თარჩევანის გაკეთება, ეს არ ეხება რა თქმა უნდა მხოლოდ ქართულებს და ქრისტიანებს, ეხება სხვა ეთნოსის წარმომადგენლებსაც რომელსაც ასევე მნიშვნელოვანია აუჯახური ტრადიციები, მათი კულტურის, მათი იდენტობის დაცვა, მათი საზღუნოების დაცვა და ბუნებრივია ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩვენ მოქueყანა ევროკავშირის გზაზე გააგზელოს და აღარ გააგზელოს, როგორც გითხარით, ხოლმე ჩიდობით ხਿਰსები და კეთილდღეობა. ბადალო დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის კონდა ბრიფინგი садос ман аგნიშნა რომ мзадდება 2020 წლის სცენარის განმეორება და სწორედ ამიტომაც ert1 მიზადდა დაასახელა ის რომ ხვალ ამურჩეულები უნდა მივიდნენ აუორცილებლად საარჩევო ყუთდან რომელიც უკვე ელექტრონულიად ada ისეთი როგორც იყო და დააფიქსირონ თავისი პოზიცია ძალიან კөтრად მოსახვედრი იყო ყურში შემდეგი რამ რეს პარლამენტის თავმჯდომარემ წარმოადგინა წინასარჩენო პერიოდის მონიტორინგის საბოლოო შედეგები და განაცხო საზოგადოებას. მისი თavari ნათქვამი არსი იყო ის რომ ათეულობით დარგובה რომელიც დაკავშირებული იყო ამ შემთხვევაში მართველი პარტიას მართულ პარტიასთან დაკავშირებით და მის მისაწინაამდეგო იყო მმართველი არ მოხდა საერთაშორისო თუ ადგილობრივი აა აღრიცხვის უცხებებში, ასე ვთქვათ. ასეთი ამრაოდენობით მსგავსი და რგოვების არაღრიცხვაც ალბათ ცოტა არასტანდარტულია წინა საარჩენო ადრინდელი კარემოებებისგან განსხვავებით. მოკლედ, რას უკავშირებთ ამას და როგორი ხედავთ არქივების შემდგომ პერიოდს? თუ თქვენ გახსოვთ 2020 წლის გარჩევნების შემდგომი პერიოდი, დინასა გარჩენო პერიოდი, როგორიცი მე იყო დაწაფული majorი სიტყვიერი დაპირისპირება, ფიზიკური დაპირისპირება და ახლა ხედავთ და დასრულდა ფაქტობრივად საარჩეულო კამპანია ურამუნდინის საათია დარჩენილი ცითქი საარჩეულობების გახსნისთვის და გახსნამდე და ვერ დამეხილებს ვერაიმე რა ხო რაიმე სერიოზულ ან დაპირისპირებას ან დარღვევას ან რაღაცა მოსყიდვას თუ დაშინებას თუ არ ვიცი 1000-სნაირ ტერმინებს და გარანტებებს იყენებენ ხოლმე და აღმოჩნდა რომ უჩეულოდ განსხვავებული საარჩეულო კამპანია აქვს და ახლა არის რა რა სტრატეგია არჩეული ერთი სხვი მაგეთად მეგდანის მონაცემები შეიძლება ეკითხათ ერთი საჩოარი არა გვთა წერილი არც ოპოზიციას არ სამომხალო სექტორსა და დაუშვათ ჩემი საარჩევნო კამპანიის დარღვევებზე დაუშვათ ანაი მე სხვა სახის დარღვევებზე გადაიშიან იმ სხვაგან იმიტომ რომ ჩვენ ასე კანონდებლობის დაცვით და ზედმიწევნით ასე თქვა კანონმორჩილებით ვატარებთ ჩვენ საარჩევნო კამპანიას პირიქით იგივე ფასო პოლიტიკური დრო თიცქუ ევროპელი პირიქით ყველა ტელევიზიებმა დაბლოკეს და ყოველგვარი კანონდებლობის გარეშე არუშვენ ჩვენსა ინფორმაციო არგოლებს სატელევიზიო ეთერში ჩვენ չამოგვიخيეს მათ შორის გდანში პლაკატები, ერთი პლაკატია იქ გახეულიც კი არ არის ოპოზიციის ძისულ ამოდენი პლაკატი გამოაკレ საცოდავებმა ძლივს და ეხლა კიდე მათ ვინ ჩამოუხევდა პირიქით ურთხილდებით მაქსიმალურად რომ გქონდეთ ასე თქვა საერთო კამპანია რომელსაც როგორც ჩანს არატარებენ ისეთს როგორც ჩანს სტრატეგიის ნაწილია, იმიტომ რომ გდანში მე არ ვიცხოვგევით რამდენი ადამიანი შევხვდი და რამდენი შეხვედრა ჩავატარე, წამლად არ უნდა ხია თაც ავლილი არ ჩამოვლილი რომელიმე ოპოზიციონერი, ამავეს ნაციონალური მოძრაობა Jā, sērtu, nebis mierots. რომელსაც მოხალახე შეხვდებოდა ან თუ ციტყოდა კი ბატონო ჩვენზე ან მათ პრობლემებს მოისმენდა ან მათ გასაჭირს გასაგები რო შეიძლება პიპისას თული პირი არ აგვთ ერთი ჩვენს მოხალახეებთან მაგრამ თავარია რომ არც აინტერესებთ ის პრობლემები რაც ჩვენს მოხალახებსაც არც მათი ხარდაჭერა ჭირდება არც მათი რჩევებისა და რიგებების თუ რეკომენდაციების მოსმენა რა უნდა გაკეთდეს მომალი წლების განმავლობაში მე საკრებულო სთომაზეც არაერთხელ თქვი და თქვენივით რომ ბოიკოტის რეჟიმში არიან და აქეთ არის უმროლესობა და იქით цаრიელის კამი ეს სარიელიສະკამებია ერთيش 21 წელს ოპოზიციაში თვილისაკრებულოში. ყოლ ამიცის რახნა ოპოზიციону როგორ კარგად იმოღვა წევა 좌ლებსი 2020 წელს პარლამენტში და როგორც ასე იგივე საპირებე ნ 2024 წchitz. ამიტომ რა თქმა უნდა ახაც ჭირდება ჩვენს ა მორჩევს მაქსიმალური ყურადღება ისაერჩევს და როგორა ირჩევს მაგრამ მეორე სხვი სტრატეგია უკვე მდგომარეობს იმაში რომ ერთის ხრივ თვითონ ვერ ყოლობენ ვერაფერს დასაწერს თორე წარმოიდგინეთ ეხა რამბოსვათ ეხავდნენ ტყუილებს ვერ მოიგონებენ იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ არავის არც ერთი სიტყვა ტყუილი ჩვენ საერთო კამპანიასთან თუ სტრატეგიასთან მიმართებაში შევარჩინოთ და მეორე სხვი პირიქით რა ჩვენთან მიმართებაში ხო ისე ერთად არ გამოჩდეს და არ აისახოს ეხა თელმო ქვეყანა უნდა ხა ხოლ ამის პირდაპირ ეთერში როგორ წაშალეს გუთაშ წარწერა არა омს, საერთოდ არ омს როშლი, ვის დაწერას აპირებ აბა. კი, омს თუ არ ვიცი რა, უნდა და დეკანოვიჩის და უგულავას, მაგრამ ნახეთ ანგარიშები, და იქ არ წერია. ანუ ვითომ არ მომختارავი, ვითომ ასეთ რამე არ ყოფილა. და თავარი, ახლა რადგან სტრატეგია ვეღარ იმუშავებს პარალელურ დათრვის ნაწილიში, იმიტომ რომ პარალელურ დათრვის გაყალბებას აზრი აღარ აქვს, რაც ეს 2020 წლის საქართველოს სამართლიან მარჩევნება, იმიტომ რომ იგი ამხალტექნოლოგიების გამოყენებით, იგი თქვენ და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს 90% ამორჩეულები სხვა სწორედ ამ ტექნოლოგიების გამოყენებით მიიღებთ არჩენებში მონაწილებას, ერთის ხリー არის ვერიფიკაციის აპარატი რომელიც სრულიად უზრუნველყოფს ერთი ამურჩეველი ერთი ხმა პრინციპს და გამორიც ხულია რომ ვინ ვინმეს მაგულა ხმა მიცეს ან იმუბანზე ან სხვაუბანზე საერთოდ ეს წარმოუდგენელი თემა და დახურულია ეს ყველაზე კარგი თავად ოპოზიციამ ითის და მეორე ეგრეთ წოდებული სამკვიტხელის სკანერი რომელიც უკვე ფაქტობრივად კენჭისყრის დასრულებიდან დაახლოებით 20-30 წუთში წინას არის ერთ არჩეუნების შედეგს როგორც აი სალოს ჩეკს ასე ვთქვათ ისე მოქცევს ამიტომ ოქმების შედგენამდე და დაწერამდე უკვე ჩვენ ესOდილება მთელ ქვეყანავ თეოსოფლიოს წინასწარი შედეგები და რა თქმა უნდა მეერე ხელით გაგძლდება და თუ როგორც არის კანონდებულობით მაგრამ პარალელ დათვლის გაყალბებას და თქვაც რომ აი უბანმა სხვა შედეგი და ოlsch-ის სხვა შედეგია ცეს კონ სხვა შედეგი გამოაქვეყნა ან რატომ დაგვიანდა მე სხვა ოქ მიमाग და გადასწორდა ჩასწორდა და ასე შემდეგ ეს საკითხები არ იქნება ამ თემაზე ბუნებრივია ვერ იმუშავებდნენ და ვერ დააჯერებდნენ ვერავის ამიტომ იდეოლოგიურადაც ალბათ ნაკლები შანსი ექნებოდა რაიმეში დაარწმუნონ ჩვენი პარტნიორები ქვეყნის გარეთ ან თავად საქართველოს მოქალაქეების, მაგრამ ფავარია რომ ისინით ყოლა ხედავს რომ ემზადებიან არა 26 ოქტომბრისთვის და ხვალინდელი დღისთვის და ჩვენ 26 ოქტომბრისთვის ემზადებით და ქართულ ხალხთან ერთად გამორჯებისთვის ემზადებიან 27 ოქტომბრისთვის სამისოთრო როგორმე შეძლონდა რაცა მობილიზება გაუკეთონ თავიანთ ხარდამჭერებს, ამის რეპეტიცია იყო ერთგვარი, გახსოვთ თქვენ 28 ოქტომბერი, როცა 4-ვე პარტია თომატმენჯოებმა, არ ვიცი რა და დადონის დაფინანსება და ხარჯებს, მათი მართვადი ტელევიზიები პირდაპირ ეთერში გადაცემდნენ ან ყოველფერს და როგორ ემზადებოდნენ და რა შედეგი მიიღეს. კი ნახეთ, მე რა თქმა უნდა, რაოდენობაში არ შევალ, არც მათი აქციისა, არც ჩვენი აქციის, უბრალოდ ნახოს ჩვენო მოქალაქეებმა ფოტოები შეადოროს სიუჟეტები შეადაროს და ყველაფერ პირდაპირ ეთერშიც და მეც საინფორმაციოებში სალიან კარგად ჩანდა. ამიტომ ეს არის ის რესურსი, რათმანაც გააჩნიათ, თუმცა ის რომ ისინი ემზადებიან კიდევ ერთხელ ბოიკოტი გამოცხადონ არჩვენების შედეგებს, კიდევ ერთხელ საკუთარი მარცხი, რომელიც 2012 წლამდე მათი მოგვაწეობის დამსხურება და სხვისი არავის ამ ქვეყანაზე ხელისუფლებას დააბრალონ, საერთჩვენო ადმინისტრაციას დააბრალონ, გამოხსნოთ იგივე გوارამიას განცხადებები და თ []); თურმე ის კი არ არის თ []); თ []); რას გადაწყვეც ქართული ხალხი. რომლის უფლებ ნებაც უკვე ასახული იქნება არჩვენების შედეგებში და ყველას მინდა შევიpirdო რომ არც ერთი ხმა მათი კიდევ მე როგორი შიგნით იქნება თუ ქვეყნის გარეთ იქნება არ და ვერ იქნება დაკარგული და ჩვენთვის ნებისმიერი შედეგი მისაღები იქნება თუმცა ਇცი თქვენ რა მოცანაც დაუდეთ ჩვენ საკუთარ თავს ამდენი პროცენტი უნდა ავიღოთ და ეს არის 60%-ზე მეტი. რა თქმა უნდა, გვაქცვი იმocalakheebistvis რომ ავიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაგრამ ნებისმიერი გადაწყვეტილება ჩვენთვის იქნება მისაღები განსხვავებული ოპოზიციისა, რომელიც კიდევ შეეძლება კიდევ ემორჩილოს საკუთარ მარცხი, არ ჩატარებული საარჩეო ნო კამპანია, ქვეყნის შიგნით, მაგრამ არმოტები ჩატარებული თავიანთი ჩხუიტ ქვეყნის გარეთ, როცა ახლაც დადიან და ეხვეწებიან ჩვენი ქვეყნის დასანქცირება, საო ვიზო რეჟიმის გაოქმებას, როგორმე დასჯას, რომ იქნება საზოგადოებას რაღაცა სხანაერი რეაქციები კონდეს, ყველაფერი იმაზე რა ჩვენ ქვეყანაში ხდება. ამ ყველაფერს ჩვენ ნახავთ, მაგრამ ისევე დღეს პარლამენტის თავმომარემისაობა რა, მანამდე არა ერთი ბრიფინგი ᱠონდა კივი მიხანაძეს, კიდევ ერთხელ მიანიშნებს ოპოზიციის უპასუხისგებლობაზე და იმაზე თუ როგორ უყურთ ეს ქვეყანა, როგორ წარმოუდგენიათ ეს ქვეყანა, როგორ წარმოუდგენიათ არჩევნების მერე საპარლამენტო ცხოვრება თუ ზოგადად ქვეყნის ადმინისტრამოკიდებულობა. ამიტომაც ესეც ერთგვარი mtqიცებულებებია იმისა, რომ კიდევ ერთხელ კარგად დაფიქრდეს, არამხოლოდ ჩვენი ამურჩველი და მილიონზე მეტი ყავს და მადლობა მითხა ყველა მათგანს გადაუხადო მრავალწლიანი taxmarებისთვის და მყარდაჭერისთვის და გულშემატკივრობისთვის არ ამედი მის ამორჩეულ რომ შესაძლოა ჯერ კიდევ აი რამოსდენ იმ საათამდე არ გადაუწყვეტია რაგზას დაადგეს არჩეוני ძალიან მარტივია და დარწმუნებული ვარო რომ ხვალ არავის გაუჭirdება არჩეონის კაკიტება ბატონო ალბათ აი ამ გარემოზე მოქმედებს სწორედ ის სისტემაც ახალი სისტემაც ხმის ელექტრონული მიცემის სისტემაც იმიტომ რომ თქვენ ჩამოთვალეთ პუნქტები რომელთან რომელზეც იყო აგებული ყოველთვის გამოძახილები და ასე თქვა რეზონანსი საარქივო სისტემასთან და საარქივო პროცედურებთან დაკავშირებით და ზგავსი ტიპის არქივებში მანიპულირების მანიპულირებასთან დაკავშირებული კითხვის ნიშნების რაოდენობა შეამცირა თუ გააქრო სწორედ ამ ახალმა ელექტრონულმა სისტემამ და შეიძლება ესეც მოქმედებს და იმოქმედებს არქივების შემდგომ აი ამ დასაპირისპირებელი თემების განცოდების შესრულება და ასე თქვა დახმებისას ასე თქვა და არარეალობის ხო იმიტომ ამ შემთხვევაში ამ ელექტრონ წესსაც არჩევნებისას აი ეს განსაკუთრებული შედეგი აგვდა ეს ფიქრობ ჩვენ ერთერთი მნიშვნელოვანი მონოპოლია ევოლუციური თვალსაზრისით ის რომ ახლა ჩვენ გვაქვს წინასაარჩეულოს თქო 7 და უჩეულო გარემო თქვენ 2020-ში ადרת იგივე და მანამდე ჩვენ რავი ბევრი არჩევრას ნუები გავიარეთ მეორე რავი გვირახავს საკუთარი თואრი აი ხო არ არის ამის ერთერთი მიზეზი რომ აი ესეთი სიმშვიდე ისიც რომ მაგალითად იგივე მაისის მოვლენების დროს როდესაც საზოგადოებებთან საზოგადოებრივ ნებახ და ღელოა იყო და დუღილი იყო მაღალი ბჭყალებს ესე თქო გაიხარჯა პოლიტიკური მუხტის გარკვეული დოზა ეს ერთი კითხვა და მეორე თქვენ ახსენეთ ოპოზიცია და როგორ ფიქრობთ რა რა ტიპის უნდა იყოს საარჩევნო შედეგები ისეთი რომ პრეზიდენტი რომელიც ეცადა რომ ფრულად მოერგო თქვათ ოპოზიციის ლიდერის მანტია რაც გარკვეულწილად შეძლოს, მაგრამ აი ბოლო ბოლო პერიოდის განმავლობაში მგონი ისე არ არის როგორც გეგმავდა, რამდენად შეძლებს ის აი უკვე თავისი საპრეზიდენტო პერიოდის მიცრულის შემდეგ ამ არჩევნების შემდეგაც შექმნილ პოლიტიკურ ამინდში იყოს თავისი სიხrze. პირველ რიგში გეტყვით, ჩვენ არც 29 აპრილის დაგვიმალავს, rato იქნება მიღებული გადაწყვეტილება ერთისხრივ გამკერალობის კანონის მიღების და ასევე უკვე 17 მაისის ნა, ოჯახური ტრადიციები და სიცი ძაცვის დღეს გამოსული მილიონი ადამიანის დაკვეთა რაც უკავშირდებოდა 20 კანონში ზოგის ახალის მიღებას, ზოგის უნებეს მიღებას და ამას შეყედურობენ და icitkhin პირდაპირ ჩაგვიწერეს აი ევროპარლამენტოა რეზოლუციაში რომ ეს კანონი ન გავაოქმოთ, მანამდე გვეუნებოდენ არ მიიღოთ, ეხა გვეუნებოდენ რო უნდა გავაოქმოთ პრეზიდენტმა ხელი არ მოაწერა, არი ოპოზიციამ ყველაფრის განხილვაში ჩართული გამჭრელობის კანონზე იგივე randomi rameknes chwen vimes daglaan gamopitwa ki arkhonda gegmashi chwen khonda ratcheleba adre gegmashi ga gvegebinime sazogadovebishi simartle da ratkonda rotsa kanoni akhali migebuli iquan migebis protsesi iqo da aprilshi mayshi esaktsiebi imarteboda da aghi khonda sazogadoveba ro es kanonchibla sashishi qopiliqo ragatsa э с такитхевთან მიმართებაში იგივე და უშოთ სამოქალაქო სექტორის, მედიის, ნაწილი სადაც აზრს თუ გამოხატვის შეზღუდვის და არ უჩი 1000 მიზეზებს ასაცი სინმაში ნახელებდნენ და შეიძლება ჯერო და საზოგადოების ნაწილს მაიც რო ეს არფთები არსებობდა ახლა თქვენიჩით კანონი მიღებულია და დამისახელეთ ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია რომლის საქმიანობა საწხელი შეეშალა ასეთი არ არსებობს ერთი მედია ორგანიზაცია რომლის საქმიანობა საწხელი შეეშალა ასეთი არ არსებობს თქვენიჩით რო ნაწილი შეგნებულად არღვევს ამ კანონს და კანონის უკვე სხვა процедуრები ჩაერთება მართა მიმართებაში მაგრამ ჩვენ ისეო საქართველოსში ვართ, ისევ ევროკავშირი გდასვად გვართ და ისევ ვაძლიეროთ ჩვენს ქვეყანაში დემოკრატია. ამიტომაც იგივე 20 ოქტომბერს, ანის მოლოდინები რო რაღაც აპრილის და მაისის ეს პროტესტი თვითონს მერე 21 ოქტომბერს ხმებში გადაეტანათ და მის კაპიტალიზაციამ მოეხდინათ, ესეც არდა ვერ იქნება, იმიტომ რომ რასაც ჩვენ მოამბობთ მაშინ მატგანს აპასუხოთ, რომ ეს კანონი ხალხო გამწეულობის ემსახურება, არავის შეზღუდვას, არაფრის აკრძალვას, არაფრის გაუქმებას ამაში საზოგადოება დარწმუნდა, მათ შორის გახსოთ თქვენ შეიძლება Ხ ორი ჩვენი მოხრეს ფიქრობდა რომ რაღაცას სწორnabla გადაწყვეტილებას ვიღებთ, ეხლა ეს დროული იყო, აი თავი რატო ავიტკიეთ და ასე შემდეგ ყოველ ეს ფრაზები ალბათ თქვენს ბევრჯერ მოგისმენია თქვენი მოკალაკებისგან. მიზეზი ეს იყო რომ საზოგადოებას რა შეიძლება დიდი ხნით ადრე წოდნოდა სიმართლე გამჭirrვალობაზე, კანონდებლობაზე, კიდრო ეს ყველაფერი საჭირო იყო ისე რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნის უვერიენტეტი გავგემტკიცებინა და gare ჩარევები, რომელიც შესაძლოა იგივე საფრთხე მე შეიძლება თქვი ჩვენს ვერ მიიღო ეს კანონი ევროკავშირის თაობა დაინიცირებული ა კანონპროექტების განხილვა და ახლა ჩვენ როარ წამოგვაძახონ ამიტომ დროებით შეაჩერეს და მათ შორის ეს ამ ახალ არჩევნებს და ბიუროკრატიის გადალაგებას ასე თქვა და M3 ნახავთ უახლეს მომალში თავად ევროკავშირი მიიღებს ამაზე უფორმყაც რეგულაციებს და დაავალებს იმ ქვეყნებს, რომლებიც დარჩა ეს კანონ ჯერ არ მიუღيات, რომ მიიღონ იმაზე უარესი კანონი ვიდრე ჩვენ გვაქვს. რატო? იმიტომ რომ თუ საფრანგეთი წირდება ევროკავშირის დაფუძნებელ და ნატოს დაფუძნებელ წევრ სახელმწიფოებს და ნატოს წევრ სახელმწიფოებს უცხო გავლენებისგან თავის დაცვა კანადას და ამერიკას აქვს. იცით თქვენ 38 წელს მიიღეს ეს კანონი ხო აღარ ვილაპარაკებ ამ თემაზე როგორ შეიძლება ამის ამოსაცდურება არ კონდეს ჩვენს ქვეყანას ხო რომის გარშემოც უამრავი ქვეყნის ინტერესი იკვეთება და როგორ შეიძლება ჩვენ ამ კანონდელოს მიღების გარეშე დაგვეცხო უცხოური დაფინანსება და მთავარიიცით თქვენ რომ პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა რომ მომავალ წელს იქნება სამთავრობო ფონდი რომელიც დააფინანსებს სამოქალაქო სექტორს და მეორემათქვა უარი ჩვენ არ გვინდაო საქართველოს მთავრობის დაფინანსება იმიტომ ვამას მოყვებაო საქართველოს თავרוების გავლენაო შედარულო საქართველოს თავרוების დაფინანსებას თუ საქართველოს თავרוების გავლენა მოყვება სხვა ქვეყნების თავרוების დაფინანსებას ვისი გავლენა მოყვება ჩემი და თქვენი თუ დაფინანსებლების თქვენ თამაზე საუბრობთ და დიდი უცხოური განმენსulas არნიშნავს რომ შეიძლება ბოროტული განზრახვა იყოს და რაღაცა ეკლესიის ძინავდე გძოლა მხოლოდ პრაიდის წახალისება და დაფინანსება და ამასე შემდეგ რა შეიძლება ჩვენსა უბროთ ხო? მეორე პროექტი ხორციელდება მეორე მიმართულებით და იგი თვითონ მე ამათგან შეიძლება რეგისტრაციაც გაიარა, დეკლარაციები ჩააბარა, სტატუსიც მიიღოს აგზელების საქმეანობას და ერთო ყოველს ხელი მოუმართოს, ვინც უცხოურ თუ ადგილობრივ დაფინანსებას ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ეკლესიის და ჩვენი იდენტობის ძინაში არ გაწინაუდა გარგა კენსტორი ხა პოლიტიკურ პარტიათან მიმართებაში ხა პოლიტიკას ყველაფერი არ მოსულა ჩემი აზრით მაგრამ შეიძლება კიდე პოლიტიკოსთან ურთიერთობაა პოლიტიკა პარტიასთან ურთიერთობაა კიდე რაღაცა გამართლებები კონდეს მაგრამ შენ სახელმწიფოს ებრძოდე შენს ეკლესიას და იდენტობას ებრძოდე მარტო იმით რომ იცი რომ ხოლმე რა შანსი არაა გქორო ფილოსოფიაში დაბრუნდე და ომისთვის და არეულობისთვის გაიმეტო შენი ქვეყანა, ბუნებრივია მომარჩევილი არ და ვერ დააパტიეს. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, ერთი რჩევა შემილია მიცე, რაც მალე დაიწეს ნივთების ჩალაგებას მისის უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მალე საქართველოს პარლამენტი, ახალი მოწვევი და საკრებულოს წევრები და საერთო კოლეგა ახალ პრეზიდენტს ავირჩევთ ისრო მასაც არ გამოუვიდა ოპოზიციის ლიდერი გამხდარიყო და 20 ოქტომბერს აღნიშნას ამის კoronizatsia უნაკოფილი იყო და სინამდვილეში პირიქის ხვა შედეგი დადეს და რა თქმა უნდა, რასაც პirdebodo ოპოზიცი არuan მეორე ვატით იქნებოდა პრეზიდენტი ან შეიძლება და მეორე რაღაცა ოპოზიციის თუნდაც პრემიერმინისტრობის კანდიდატი ყოფილიყო და იყო იგივე თქვენ ამაზეც მინისტრებები რა თქმა უნდა არც ეს შესრულება არ უწერია ისევე როგორც ის ქართული კარტია დარჩება ესეთი პარატინა ხალხად როგორც იყო მანამდე მიხევნ იმის გარო არ არის თო ოპოზიციონური ხანხელი მოაწერა და ხან მეორე უკან გაიწვიო ამიტომ ხვალ ჩვენ მემზადები ქართულ ხალხთან ერთად გამარჯვებისთვის და პრეზიდენტს ერთი ვადა უżliwო მოსილება დარჩა ვადამდე რომ გამარჯვებული პარტიის მე სერვის კანდიდატი გადაუგზანოს თელ პარლამენტს რასაც განსაზღვას კონსტიტუცია ის იქნება ალბათ მის იყო ერთადერთი ნაბიჯი გონივრული და კონსტიტუციის დაცვის პარლამენტში გაკეთებული და დანარჩენი ბუნებრივია არავის აღარც ოპოზიციას როგორ ჩანს სალომე ზურაბიშვილისგან არაფერი დაჭirdება თუ ჩათვლი საჭირო და დარჩება იმ ქვეყანაში რომლის პრეზიდენტიც იყო 6 წિતრის განმავლობაში და ამდენი წელი აქ ცხოვრობდა და გაკეთება კი ბატონო დარჩეს თუ არა და თუ დაუბრუნდება რომელიმე თავის შუბლუ პარისთან საფრანგეთს ეს უკვე მის გადაწყვეტილება იქნება თუმცა ის რომ უკვე ოპოზიციასაც აღარ უნდა სალამაზურაბიშვილი და ბოლომდე გამოწურეს მისგან ისი გამოწურვა შეიძლებაოდა და ჩვენს მიერ არჩეული 2018 წლის საქართველოს პრეზიდენტი აღმოჩნდა ეროვნული მოძრობის პრეზიდენტი ამის შედეგებს უკვე მოიიმკის, მაგრამ სალომე ზურაბიშვილი არც სასამართლოს გადაწყვეტილებით, ჩვენ მეორეჯერ შევიტანეთ, სარჩელი იცით თქვენ და დაველოდო სასამართლოს გადაწყვეტავს და უკვე მე რე პარლამენტის გადაწყვეტილებით არ იქნება პრეზიდენტი რომელსაც ვადა მოიხადა, რომ იქნება პრეზიდენტი რომელსაც დაარღვია კონსტიტუცია და რომელსაც მაით საბოლოო ჯამში სამართლებრივი ნაცლშიც და პოლიტიკური ნაცლშიც მიიღებს იმფიცმენტს ქართული ხალხისგან. გესაგებია მადლობა მოსეს ჩვენი საიეთერო დრო მოიწრდა. წარმოადგენებს გესურებთ და ჩვენ რადიომედი სტუდიაში მას მიესალმებით ქართული ოცნების გლდანის ზეგაც ბატონ ლადო ბოჟაძეს. ბევრი შეძობა მითხ ჩვენს ქვეყანას უსურვო და წარმოადგენებს უსურვო ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა ჩვენს პოლიტიკურ გუნდს და საქართველოს ყველა მოქალაქეს, ყველა ხალგელოდებით არჩეულებ ზე და მერტ მაქნას რომ ყველა ის ფიქრი და აზრი რაც ჩვენ გვაქვს ჩვენ ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით ყოველთა დასრულებულიოდეს. え、ჩვენ გუშინაც, რა თქმა უნდა, საინტერესო ის გამოლובაში გამოвихმოურეთ პოლიტიკურ პროცესებზე რადიოემედი სტუდიაში. ამ საპარლამენტო მოწვევის წარმოადგენლას კაბუტნიეკას იფაშულს მას მიზდობდით და ის მოწვევა პარლამენტის ასრულებს მშაობას და დღეს მას მიზდობთ დეპუტატობის კანდიდატს, რომელიც ახალი მოწვევის პარლამენტში უნდა შევიდეს. მადლობა ახალი მოწვევის და მომავალი 4 წლის გამოლובაში, რა თქმა უნდა, მზათო არ ყოველთვის იყო თქვენი რეპონდენტი. მადლობა. თქვენი სტუმართან დიალოგია იტირტება რადიოემედის Facebook გვერდზე.